თბილისის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და მასშტაბური პროექტი ამ დროისთვის 24 საათიანი გრაფიკით 5-დან იმ ერთ-ერთ გვირაბის სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც დედაქალაქის შემოვლითი რკინიგზის პროექტის ნაწილია. ახალ მაგისტრალზე ერთი სამუშაო დღეს ქალაქის მერმა სპექს-ტექნიკის მძღოლის რანგში გაატარა. სხვა კუთხიდანაც ჯობია ხოლმე არა მერის კაბინეტიდან, არამედ აი თუნდაც აი ამ პატარა კაბინეტიდან შეხედო ცხოვრება ყოველთვის ყველაზე სხვანაირად ჩანს. გიგი უგულავას სამუშაო დღე ბულდოზერის კაბინეტიდან დაიწყო. გვირაბის მშენებლობაზე თბილისის მერი აქ დასაქმებული პერსონალის მსგავსად ზუსტად 9 საათზე გამოცხადდა. ყველაფერს ასე თქვა თავისი დრო უნდა რომ ისწავლო. ასე თქვა მარტივად თუ თქვა დასამეყამებელია თავისთავად ეს ძალიან რთულია. არ არის ადვილი საქმე, გამძლეობას მოითხოვს, მებუნებრივია ამდენი ასე თქვა არ მაქვს გამოცდილება, მაგრამ ნელ-ნელა ვცდილობ რომ შევითვისოს. ეს 430 მეტრიანი სარკინიგზო გვირაბი ერთ-ერთია იმ 5 მიწისქვეშა გზიდან, რომელიც შემოვლით სარკინიგზო მაგისტრალზე გაკეთდება. მშენებლობის მთლიანად დასრულებამდე ჯერ კიდევ 1 წელზე მეტია დარჩენილი. 40 კილომეტრიან სალიანდაგო გზაზე მატარებელმა 2013 წლის პირველ ნახევარში უნდა გაიაროს. შემოვლითი რკინიგზის მშენებლობა მიმდინარეობს საკმაოდ აქტიურად დაგეგმილი გეგმის მიხედვით. ეხლა ჩვენ ვიყოფებით ერთ-ერთ ობიექტზე, რომელიც არის სარკინიგზო გვირაბი 450 მეტრიანი, რომლის მშენებლობაც ინფრასტრუქტურის სამშენებლო არის დასრულებული, როგორც ხედავთ. ამასთან ერთად გარდა ამისა არის კიდევ 4 გვირაბი, რომლის მშენებლობა პარალელურად მიმდინარეობს ჯამურის სიგრძით 3500 მეტრი და 12 ხიდი არის ინფრასტრუქტურული ობიექტები, რომლებიც შენდება. მუშაობა ახალი სარკინიგზო გზის მშენებლობაზე 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. მხოლოდ ერთი გვირაბის სამუშაოებზე 500-მდე ადამიანია დასაქმებული. გლდანში მდებარე გვირაბის მშენებლობა, რომელიც მაისში დაიწყო, მალე დასრულდება. ამის შემდეგ სამუშაოები უკვე ახალ მონაკვეთზე დაიწყება. იმ ტერიტორიაზე კი, სადაც ახლა რკინიგზაა გაყვანილი, ახალი ობიექტები გაიხსნება. დაახლოებით 80 ჰექტარი ტერიტორია თავისუფლდება ქალაქის ცენტრში, რომელიც ბუნებრივია ქალაქ განვითარებისთვის იქნება გამოყენებული. საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი ქალაქის ცენტრის გაკეთება შეიძლება გამონთავისუფლებულ ტერიტორიაზე. რაც მთავარია, მთელი მიმდებარე ტერიტორია უკვე განვითარდება ძელვადიანი სამუშაო ადგილების შექმნისთვის, იმიტომ რომ პრინციპში აქ თავისუფლად შეიძლება განთავსდეს ფინანსური ცენტრი. მუშაობა მიმდინარეობდა 24 საათიან რეჟიმში და რასაკვირველია, საკმაოდ დიდი რესურსები იქნა მობილიზებული ამისთვის, რომ პროექტი წარმატებული ყოფილიყო. შემოვლითი რკინიგზის ერთ ნაწილს საერთაშორისო ტენდერში გამარჯვების შემდეგ ჩინურ-ქართული საწარმო აშენებს. სპეციალისტების განმარტებით მსგავსი მასშტაბის სამუშაოები თბილისში ჯერ არ ჩატარებულა. ეს არის ძალიან დიდი პროექტი ქალაქისთვის, საოცარი პროექტი არის, იმიტომ რომ ნადალადევის რაიონი და ეს რასაც ყოფს დღეს ლიანდაგი აბსოლუტურად შემოვა ისევ ქალაქში და ჩვეულებრივ რითმში ჩადგება. პროექტის ღირებულება 300 მილიონი ლარია. მაშინ რაც მშენებლობა დასრულდება და რკინიგზა შემოვლით მაგისტრალზე გაივლის, სარკინიგზო ტრანსპორტის მოძრაობის მარშრუტი შეიცვლება. ჩხაროსნული მატარებლის ამოქმედების შემდეგ კი თბილისიდან ბათუმში მგზავრი 3 საათში ჩავა.